მე გახლავართ ნინო ქათამაძე, პროფესიით ფილოლოგი, შეზღუდული შეძლებების მქონე ქალი, შეზღუდული შეძლებების მქონე ქალთა ქსელის წარმომადგენელი, პოლიტიკური პარტია ლელოს წევრი. გადავწყვიტე კენჭი ვიყარო თბილისის ლელოს ორგანიზაციის საბჭოს წევრობაზე, რადგან ვფიქრობ, რომ ჩემი აქტივობა საბჭოში მნიშვნელოვანია, რადგან ოკეანე წვეთებისგან შედგება საზოგადოება ინდივიდებისგან. შესაბამისად, პარტიაში სწორი ადამიანზე ორიენტირებული პოლიტიკის განხორციელებისთვის მნიშვნელოვანია განსხვავებული საჭიროების მქონე ინდივიდები მონაწილეობდნენ. მოგიხსენებათ, საქართველოში შეზღუდული შეძლების მქონე პირებს სათანადო ყურადღება არ ექცევა, განსაკუთრებით შეზღუდული შეძლების მქონე ქალებს, რომლებიც გაცილებით მეტ ბარიერებს აწყდებიან პოლიტიკურ ასპარესზე. შეშმო ქალთა ხმა არსად არ ისმის. შესაბამისად, ჩემი როლიც ეს არის ამ პარტიაში. მსურს წინა პლანზე წამოვწიო შეზღუდული შეძლების ქალთა პრობლემები და კონკრეტულად შეზღუდული შეძლების მქონე პირთა. მოგიხსენებათ, შეზღუდული შესაძლებლობის მქონე პირთა პოლიტიკას თავად შეზღუდული შეძლების მქონე პირები უნდა განსაზღვრავდნენ. მსურს ლელო გახდეს ევროპული სტანდარტების გამტარებელი პოლიტიკური ძალა. დავიბრუნდო ჩვენი ქალაქი, რათა ყველასთვის გახდეს კომფორტული.